ანა მოგესალმებით და მადლობა თქვენს რომ გვერთვებით პირდაპირ ეთერში. ანა, დღეს გვადევნებდი ცხადია, როგორც ყოველთვის, საინფორმაციო ველს და თქვენი ბრიფინგიც ნახე NDI-სთან შეხვედრაზეც იმყოფებოდით. მე მინდა NDI-ის თემით დავიწყოთ. რა იყო მთავარი საკითხი, თქვენთვის მთავარი საკითხი და აი რა განწყობით და რა პასუხებით გამოხვედით იქიდან? Ну, мати мизани цхадия да амито агар гекит. Да. Могесалмებით, მივესალმები თქვენი სტუდიის სტუმრებს და ასევე მაყურებელს. А ჩვენ ვემზადებით 26 ოქტომბერს საქართველოს გამარჯვებისთვის და გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ საქართველო გახდეს ძლიერი სახელმწიფო, სადაც ადამიანებს მომავლის შიში არ აქვთ და შიშებით და სიღარიბით არ იმართება ქვეყანა, არამედ იმართება კანონით, სამართლით. და მიდის წინ ვითარდება და ითვისებს ყველა იმ პოტენციალს, რომელიც საქართველოს ნამდვილად ჭარბად აქვს, რომ არა რუსეთის მსახური ხელისუფლება, ჩვენ ახლა სულ სხვა კატეგორიის სახელმწიფო ვიქნებოდით და ამას საქართველოს თითოეული მოქალაქე იგრძნობდა საკუთარ ცხოვრებაზე. და ეს ასეც იქნება, დარწმუნებული ვარ, მას შემდეგ, რაც არჩევნების ზრით ხელისუფლება შეიცვლება. ამიტომ ამ პროცესში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის ძალიან სადამკვირვებლო საერთაშორისო მისიები, როგორიც არის NDI და სხვა მისიები. მათთან შეხვედრაზე ჩვენ ვისაუბრეთ იმ გარემოზე, რომელიც არის აბსოლუტურად უთანასწორო და უსამართლო, კანონებიდან დაწყებული პრაქტიკაში რა ხდება ამით გაგრძელებული. Ну, რა თქმა უნდა, ამაზე ჩვენ გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია დამკვირვებელ ორგანიზაციებთან, საერთაშორისო პარტნიორებთან, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, ეგ რომ ეს საკითხები რამენაირად დაჩრდილავს ან ენერგიას წაართმევს ჩვენს კამპანიას და ჩვენს ძალისხმევას, რომ 26 ოქტომბრის არჩევნები იყოს სამ ქვეყანაში რეალური ცვლილებების დასაწყისი. პირიქით, ჩვენ გაართმაგებული ენერგიით ვმუშაობთ და ასე გავაგრძელებთ, იმიტომ რომ ეს ქვეყანა თუ რამეს იმსახურებს, ნამდვილად იმსახურებს ხელისუფლებას, რომელიც ქართველი ხალხის ინტერესს დააყენებს ყველაზე და ყველაფერზე წინ და არა კრემლის ინტერესებს, როგორც ეს არის. აი თქვენ ახსენეთ, ანა, თქვენ ახსენეთ, რომ ეს ხელისუფლება შეიცვლებაო და ეს მტკიცებით ფორმაში თქვით ახლა, როცა გისმენდით. რა გაძლევთ აი ასეთი დარწმუნების საფუძველს? ოცნება ამბობს, რომ 60% გვაქვს ჩვენ და 60%-ს ავიღებთო. ეს ერთგვარი ანონსიც არის, ხო? მე სულ მაგას ვფიქრობ ხოლმე, არ ვიცი, დამეთანხმებით თუ არა თქვენ, რომ მათ მიზნად სწორედ ეს აქვთ დასახული, ეს ციფრი არის, რომელიც მათ უნდათ რომ დაიწერონ. აი რა, თქვენ რატომ ხართ ასე დარწმუნებული, რომ ხელისუფლება აუცილებლად შეიცვლება და როგორ გააკეთებთ ამას? მე არ გულისხმობ ამ შემთხვევაში მხოლოდ ლელოს, იმიტომ რომ ეს ყველა ბრძოლა და მიუხედავად ამ განსხვავებებისა პოლიტიკოსებს და პარტიებს შორის და მიუხედავად იმ გამსხვილებებისა, რაც დღეს უკვე სახეზე გვაქვს, ბრძოლა მაინც ერთიანი და ერთად გიწევთ და ასეც იქნება. არის საკითხები, სადაც აუცილებლად ერთად უნდა იყოთ და ვიყოთ ყველანი. აბსოლუტურად გეთანხმებით, ეკა, ეს არის დიდი ბრძოლა და ამ ბრძოლას მარტო ვერც პარტიების ძალისხმევა ეყოფა, ვერც მედიის, ვერც მოქალაქეების. ყველა ერთად უნდა დავდგეთ 26 ოქტომბერს და იმ პროცესში, რომელმაც უნდა მიგუყანოს 26 ოქტომბრამდე, რომ მოხდეს რეალური ცვლილებები და დაიწყოს ძალიან სერიოზული წინსვლა ამ ქვეყნისთვის. რა მაძლევს ამ განწყობის საფუძველს და მაძლევს შეხვედრების საქართველოს მოქალაქეებთან? სხვადასხვა სოციალური ჯგუფის, სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა პროფესიის, სხვადასხვა ქალაქსა და სოფელში და განწყობა ყველგან არის ის, რომ მორჩა ამათ მეტი რესურსი აღარ აქვთ, აღარ იმსახურებს ეს ხალხი არანაირ მანდატს და ყველას აქვს განწყობა ცვლილებებისკენ. ყველას. მათ შორის მინდა გითხრათ, რომ იმ სექტორებში დასაქმებულ ადამიანებსაც კი, რომლებსაც ხელისუფლება აკონტროლებს და შესაძლოა მათი ხმა ჩვენ საჯაროდ ვერ გვესმის და არ გვესმის, მაგრამ საქართველო არ არის სიმხალა ქვეყანა, რომ ვერ მიწვდეთ ამ ადამიანებს და სხვადასხვა იქნება ეს სოციალური თუ სხვა ტიპის კავშირები. ძალიან კარგად ვიცით ასევე განწყობები იგივე საჯარო სექტორში, იმიტომ რომ ვინ თუ არა საჯარო მოხელებმა ზუსტად ძალიან კარგად იციან და სახელმწიფო უწყობებში დასაქმებულმა ადამიანებმა ზუსტად ძალიან კარგად იციან რა მხელა ტორმუზია ქართული ოცნება ამ ქვეყნისთვის და რა შანსებს აკარგვინებს
ეს ხელისუფლება საქართველოს სახელმწიფოს. ამიტომ განწყობა არის ცალსახად და დაკვეთა არის ცალსახა. ეს არის ხალხის განწყობა, ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით. ხალხის განწყობა ნამდვილად ეს იგრძნობა სრულიად განსხვავებულია ყველა სხვა არჩევნებისგან. განსხვავებდი ახ თქვით ესეც და შემდეგ დავსვავ კითხვას. ეკა რაც შეეხება ამ ხალხს, რომლებიც თავის მრავალათასიან კომფორტში, კომფორტოზე აწყობილ ბაბლებში არიან, მათ ძალიან დიდი ხანია დაკარგული აქვს კავშირი საქართველოს მოქალაქეებთან, აი ეს მითონ შეხვედრები საზოგადოებასთან, რომელსაც წინდაწინ საგულდაგულოდ გეგმავენ, რა თქმა უნდა, მათ არ აძლევს არანაირ რეალურ სურათს და არც სურვილი არ აქვთ, თორემ როგორმე ჩამობრძანდებოდნენ თავისი მრავალათასიანი ბიუჯეტის ხარჯზე ნაყიდი ავტომობილებიდან და უბრალოდ ქუჩაში გაევლიდნენ და დაინახავდნენ, ზუსტად იმას დაინახავდნენ, რასაც მე ვხედავ, უბრალოდ არ უნდათ ამის დანახვა და ამიტომ მე მგონი ცოტა ეშინიათ კიდეც, იმიტომ რომ მათი ქუჩაში, ყოველი ქუჩაში გამოსვლა მონისა და მოღალატის შეძახილით მთავრდება და საერთოდ მე მგონია რომ მაგასაც ცოტა თავს არიდებენ ბოლო დროს რუსული კანონის მიღების ფონზე და მას შემდეგ ნამდვილად არ არის კომფორტული მათი ქუჩაში სიარული. ანა, აი ყველაფერი ის რაც ხდება თქვენ საზოგადოების განწყობაზე ისაუბრეთ, საზოგადოების განწყობაში მე აბსოლუტურად გეთანხმებით თქო წეგანაც აღნიშნე, მაგრამ რა უნდა გააკეთოს ოპოზიციამ და არის თუ არა საკმარისი ის რასაც ახლა აკეთებთ? მე მესმის ძალიან კარგად მთელი ეს პერიოდი მაინც აი იმის შემდეგ ამ აქციების დასრულების შემდეგ დაეთმო ერთგვარად აი ამ გამსხვილებებს და ამან წაიღო დიდი დროც ალბათ და დიდი ენერგიაც. ეს პროცესი გრძელდება, ვიცი თქვენ ელოდებით შემომატებებს და სავარაუდოდ ეს იქნება ალეკო ელისაშვილი და პარტია მოქალაქეები და ნახავთ საბოლოოდ როგორი კონფიგურაცია დადგება, მაგრამ არის თუ არა ეს მთავარი და არის თუ არა ეს ამომრჩევლისთვის მნიშვნელოვანი იმ კუთხით, რომ რაც მათ უნდა დაინახონ თქვენგან, რომ თქვენ შეგიძლიათ გამარჯვება, რომ თქვენ შეგიძლიათ მათი დაცვა, რომ აი ომის პროპაგანდას და ტერორს, რომელსაც ყოველდღიურად ქართული ოცნება აწარმოებს და დაკავებებს, რეპრესიებს, ანონსებს და ასე შემდეგ, თქვენ დაუპირისპირებთ რაღაც ძალიან ღირებულ არგუმენტს და რომ თქვენს მანამდეც ვიდრე ოპოზიციაში ხართ და მერე როდესაც ხელისუფლებაში მოხვალთ, საზოგადოება იქნება დაცული, რომ ომი, რასაც აი პროპაგანდირებს ქართული ოცნება, ეს მართლაც აბსურდია და რომ ომი ამ ქვეყანაში ვერანაირად და არანაირად არ იქნება. აი ამ ყველაფერზე აქცენტირებას ცალ-ცალკე თუ ერთად როდის აპირებთ და როგორ ფიქრობთ, ეს ის საკითხებია, რაზეც ერთიანი გზავნილები უნდა გქონდეთ ოპოზიციას? ეკა, ბევრი კითხვა და შევეცდები, რომ ამ მნიშვნელოვანი მოკლედ მოვასწრო პასუხები ყველა ამ მნიშვნელოვან საკითხზე, რაც თქვენ დასვით. პირველი, მე ვფიქრობ, რომ ოპოზიციაში არის ძალიან სერიოზული კონსენსუსი, სიღრმისეული კონსენსუსი ფუნდამენტურ საკითხებზე. ეს დოკუმენტურადაც არის დადასტურებული პრეზიდენტის მიერ ინიცირებული ქართული ქარტით, მაგალითად, და ასევე იმ არაერთი კანონპროექტით, რომელიც მაგალითად ჩვენ სხვა პოლიტიკურ აქტორებთან ერთად პარტნიორობით და კონსენსუსით მოვამზადეთ ჯერ ევროკავშირის 12, ხოლო შემდეგ 9 რეფორმის განსახორციელებლად და ეს ყველაფერი ოფიციალურად არსებობს. ამიტომ ეს კონსენსუსი პირველ რიგში არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე მინდა რომ საქართველოს მოქალაქეებმა იცოდნენ, რომ მათ 26 ოქტომბერს დახვდებათ რეალური არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა და ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის და ცხადია რომ გავაგრძელებთ ძალისხმევას ამ მიმართულებით, რომ არც ერთი მოქალაქის ხმა არ დაიკარგოს და არავინ ჩათვალოს, რომ მის არჩევნებზე მისვლას არ ექნება გავლენა, ამას ექნება უზარმაზარი გავლენა ამ ქვეყნის მომავალზე. ერთი ხმის დაკარგვის ფუფუნებაც არ აგვაქვს ჩვენ. ამიტომ ვდებთ ამდენ ძალისხმევას, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანად ჩათვალოს, რომ ბიულეტენზე მას დახვდება რეალური არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა. ეს ერთი. მეორე, ამიტომ ვდებთ ჩვენ ამდენ ძალისხმევას, მათ შორის ხშირად ეთერებში, თქვენი ეთერის მეშვეობით, სხვა ეთერების მეშვეობით უშუალო კომუნიკაციით, რომ აუხსნათ გამარჯვების შემდეგ, რას ჩვენი გამარჯვების შემდეგ, პროდასავლური ოპოზიციური პარტიების გამარჯვების შემდეგ, რას მიიღებს
კონკრეტული მოქალაქე თავად რას მიიღებს. Garda imisa rom ქვეყანა დაბრუნდება ისტორიული განვითარების გზაზე და რუსეთის მსახური ხელისუფლება აღარ იქნება ხელისუფლების სათავეში კონკრეტულად მეორე დღიდანვე რაზე ვიმუშავებთ რა იქნება ჩვენი პრიორიტეტი და როგორ აისახება ეს ადამიანების ცხოვრებაზე მაგალითისთვის ხო ძალიან ბევრი ადამიანი გვისვამს კითხვებს რომ აი 200,000 სამუშაო ადგილის შექმნაზე რომ საუბრობთ თუ შეიძლება მეტი გითხარით ამაზე და ამას უყვებით უშუალო კომუნიკაციის დროს 1,000-ლარიან პენსიაზე რომ საუბრობთ მეტი გითხარით ამაზე და ამაზეც ვესაუბრებით დეტალურად რა ცვლილებებს გეგმავთ ეკონომიკაში იქნება ეს სამართალში იქნება ეს სოციალურ პოლიტიკაში იქნება რომლის შედეგიც უნდა იყოს ის 1,000-ლარიანი პენსია ეს მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი მესამე ეს არის საუბარი იმ საერთო საკითხებზე მოდი ასე ვიტყვი რომელთა ტყუილის მართლად წარმოჩენას და მართლის ტყუილს წარმოჩენას ცდილობს ქართული ოცნება და მოდი ახლა ყველაფერს დავარქვათ თავისი სახელი. სამყაროში, რომელიც კონფლიქტებით არის გარემოცული, ევროკავშირი არის ის უკიდურესად იშვიათი გამონაკლისი, რომელიც არცერთი სახელმწიფო, არცერთ სხვა სახელმწიფოს არასდროს დასხმია თავს და არც ევროკავშირის წევრ რომელიმე სახელმწიფოს დასხმია თავს სხვა სახელმწიფო. ხო, მაგრამ ამ საშიშროებაზე როცა ლაპარაკობენ ევროკავშირი დაგოსხმებაო, მაგას კი არ ამბობენ, არამედ რუსეთის ფაქტორს იყენებენ სხვადასხვა მაგისთვისაც. თავიანთი პარტნიორი რუსეთის. მაგასაც ამბობენ, ამერიკას და ევროკავშირს აბრალებენ, ზუსტად მაგას აბრალებენ ამერიკას და ევროკავშირს, რომ ისინი შეუქმნიან საქართველოში თურმე რაღაცა. გლობალური ომის პარტიის წევრები არიან. ამასაც ამ აბსურდსაც კი ამბობენ. ხო, ამასაც კი ამბობენ, ამიტომ ეს არის რეალურად, ხო? შვიდობის და სტაბილურობის გარანტი რომ არის ევროკავშირი, მე პირადად, ხო, მე ხომ არ დაუბადებული ვარ პოლიტიკოსად. მე პირველ რიგში ვარ ამ ქვეყნის მოქალაქე, ვარ დედა, რომელიც ორ შვილს ზრდის და მე მგონი აბსურდია ახლა იმაზე საუბარი, რომ მე შეიძლება რაღაც მინდოდეს, რომ ამ ქვეყანაში არ იყოს სტაბილურობა, რა ლოგიკით უნდა მინდოდეს ეს, ხო? მე სხვა ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ და აქ მინდა, რომ ჩემი შვილები გაიზარდონ. ზოგიერთი ქართული ოცნების ლიდერისგან განსხვავებით, გახიზნული არ ამყავს ჩემი შვილები და სხვა ქვეყანაში არ მინდა მათ რომ იცხოვრონ, აქ მინდა რომ იცხოვრონ. ამიტომ რა თქმა უნდა მე ძალიან პრაგმატული ინტერესი მაქვს პოლიტიკურთან ერთად. პრაგმატული ადამიანური ინტერესი მაქვს ზუსტად რომ შვიდობიანიც იყოს ეს ქვეყანა, სტაბილურობაც იყოს ამ ქვეყანაში, სამართალიც იყოს ამ ქვეყანაში და ეს არ იყოს სახელმწიფო სადაც ახალგაზრდა ადამიანებს რაზეც დღეს მქონდა მე პრინციპი. კი, და ეხა უნდა მეკითხა და ბარემ გავაგრძელოთ ეს თემა თქვენ თავდებში დაუდეგით იმ ახალგაზრდებს რომლებიც დაკავებულები არიან. კი ბატონო. დიახ. ხო, ახალგაზრდა ადამიანებს, რომლებსაც ლითონის კონსტრუქციის დაზიანებას ედავებიან, ჯერ ეს დამტკიცებულიც არ არის. ამას ედავებიან და ამ დავის პირობებში უკვე თვეებია, ისინი საპატიმროში ყავთ გამომწყდეული ყოველგვარი სამართლებრივი და ფაქტობრივი საფუძვლის გარეშე და ამავე დროს შეგახსენებთ ეს იმ პირობებში და იმ მოცემულობაში, როდესაც ამ ქვეყანაში მაგალითად უმნიშვნელოვანესი კულტურული მემკვიდრეობა ნადგურდება, მათ შორის მაგალითად გელათი ხელისუფლების დანაშაულებრივი გულგრილობის გამო და ამაზე არავის დღემდე პასუხი არ უგია. ნამდვილად ასე. აი ასეთი ქვეყანა რო არ გვინდა, ამიტომ ვიბრძვით ჩვენ და რა თქმა უნდა ველაპარაკებით მოქალაქეებს, რა იქნება არჩევნების შემდეგ, იმიტომ რომ ადამიანებს ჭირდება ციცხადე და ერთ ციტყვი კიდევ ეკა. ჩვენ არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ყველა მოქალაქეს აქვს ერთი და იგივე დაკვეთა. ზოგს მეტი სჭირდება იცოდეს პროგრამაზე და თუნდაც რას შევცვლით მაგალითად დასაქმების კუთხით და რა გარანტიებს მიცემთ ადამიანებს ამ მიმართულებით და სხვას ნაკლები, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ პოლიტიკურმა პარტიამ ორივე მოქალაქის ინტერესი არ უნდა დააკმაყოფილოს. ისევე როგორც თქვენ დამერწმუნებით, რომ ბევრ ადამიანს ბოლო წუთამდე, აი რუსული კანონის ინიცირებამდე და რაც დაატრიალეს მერე, ნამდვილად არ ეჯერა, რომ ხელისუფლება წავიდოდა ქვეყნის კონსტიტუციური კურსის შეცვლის მიმართულებით, მაგრამ დღეს უკვე დაიჯერა. ანუ ადამიანებს სხვადასხვა ტემპი აქვს, სხვადასხვა ტიპის კიცებულებები სჭირდებათ იმისთვის, რომ დაინახონ სიმართლე და ჩვენ ყველა მოქალაქეზე უნდა ვიმუშაოთ და უნდა მათ საჭიროებებს მოვარგოთ ჩვენი მუშაობის სტილი. და ამას ამით არის ახლა ლელო დაკავებული თავის
ძალიან მნიშვნელოვან პარტნიორებთან ერთად ძლიერი საქართველოს პლატფორმაში. კი ბატონო, თქვენი ერთ-ერთი პარტნიორი აგერჩემთან სტუდიაშია და მინდა ახლა მასთანაც გადავიდე შეკითხვებით. მადლობა ძალიან დიდი ანა ნაცვლიშვილს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერთვებოდა.